ყველაზე ხმამაღალი სახელი ამ სიტყვების ყველანაირი გაგებით. შეეგებეთ მეგობრებო უმშვენიერესი თამარი ვერი. მოგესალმებით. პირველად ვარ თქვენს გადაცემაში. ძალიან მოხარული ვარ თქვენ. მეც ასევე. უმრეს მადლობა მოგზანებისთვის. ძალიან გაგვიხარდა თქვენი სტუმრობა და მოგვეცით შანსი რომ გიმასპინძლოთ და იმედია კარგად გიმასპინძლებთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. როგორ გზანდებით, ქალბატონო თამარ? რა ვიცი, როგორ ვიქნებით, ხელოვანი ხალხი. ამ უძრაობაში, აი კომუნიზმის ხანაო რო იტყვიან უძრაობისო, ეხლა ეხლა არო მომღერლებს ეგ ხანა გვიდგა. ხო, ხომ არ მოიწინა მუსიკის სამყარო ამ პანდემიის? რა თქმა უნდა, მოიწინა და მინდა ვთქვა რომ რა ვიცი, აი ამ ონლაინ რეჟიმმა რაღაც მოძალება ჰპოვა, აი ამ ცოტა მდარე მუსიკაში. მე მაინც არა ვარ რაღაც აი ამ ონლაინ რეჟიმის მომხრე, თუნდაც გაკვეთილები, თუნდაც კონცერტები, თუნდაც ის ყოველი მეორე რაღაცას წერს, ყოველი მეორე რაღაცა ონლაინ კონცერტს, ონლაინ გამოსვლას რაღაცა და უკვე შენც რაღაცნაირად ვალდებული არ ხარ რომ უსმინო, მაგრამ ეს რომ გივარდება ყველაფერი და რაღაც და უკვე რეალურად კონცერტები რომ აღარ ტარდება და ყველა რომ რაღაც აკუთარ მაცივართან და სახში ატარებს კონცერტებს, ცოტა სირთულეა, ბატონო. მაგრამ ეხა საუბრობთ რომ უამრავი სირთულე წარმოიშვა ამ პერიოდში. აი სხვა პროფესიაზე ხომ არ გიფიქრიათ მაგათ? თუ ეს სხვა ოპერიდან დავსვი ხმა შეკითხვა. არა, სხვა ოპერიდან არა, ისეთ საგონებელში არიან ყველანი ჩემი კოლეგები, გინდა უცხოეთში, გინდა საქართველოში, ნუ აი ეხა მათთვის ეს იყო რაღაც მეხის გავარდნა. წარმოიდგინეთ, ეხა ოფიციალურად 21 წლამდე შეჩერდა ყველაფერი, მაგრამ აი 21 წლიდან სანამ ქარხანა მუშავდება და სანამ რაღაცები ნელ-ნელა დაიგეგმება, ჩათვალეთ, რომ რაღაც ნუ 1 წელი მინიმუმი და აი რა ვიცი, ნუ მიეკავენ ზოგი მეუნება კაცო, რა ვქნა საშაურმე ხო არ გავხსნა. არა იცი რა არის, აი სულ სასტუმროს გაკეთება მინდოდა და არ დამცავდა რა და ეხლა ხო არ გავაკეთე. მე იქ მეც ვიღაცას ვეუნები, ხო იცი რესტორანი ხო არ გავაკეთოთ ეხლა რამე საოპერო და იქ რო შემოვლენ პავაროტი მღერებს რაღაცა ესე. მოდი რაღაცა დანაზოგი რამეში ჩავდო. ჩავდო დავაბანდოთ ხო? ხო, ნუ ყველასა აკეთ რაღაცა. ეს ისკი ფიქრები ხო ეს. მომენტი რომ ნიადაგი გამოვა. კი, მაგრამ იმედი არ მოგვიწევს. არავის არ მოუწევს შაურმის გახსნა, ვისაც არა და საშაურმის და არა თან რაღაც რომ მიაწერო საშაურმე ლეპორელო ან რაღაც რიგოლეტო. სხვადასხვაჟის ქალბატონო თამარ, ეხა ოპერაში მოღვაწე ადამიანებს რატომღაც არსებობს ეს სტერიოტიპული შეხედულება რომ იუმორის ძალიან სერიოზულები არიან, არ ხუმრობენ, ხო და ჩემი აზრით არ იქნება ეგრე, ხო? ანუ ოპერის მომღერლებსაც ექნებათ იუმორის გძნობა საკმაოდ კარგი. რაც უფრო ესე ცნობილი და ესეთია ოპერის მომღერალის არის ინტერტეინერ, როგორც ინგლისელები იტყვიან. ისეთივე რაღაცა გამრთობი და ისეთი ადამიანია. აი რაზე ხუმრობთ ხოლმე? აი თუ არა ხარ რაღაცა იუმორის გრძნობით და რაღაცა შენ ვერ განასახიერებ კომედიურ როლებს, თქვათ იქ რაღაცა სცენაზე ვერცხლის წყალივით თუ ვერ იქნები, ეს ორჯერ ორია. მე ხლა რა ვიცი, ჩემი კოლეგები ვიცი, ნუ აი პირველი მეორე ვინც ყველაზე მეტად მახსენდება, თვითონ საოპერო სამყაროშიც აი სულ გვაქვს ხოლმე აი ეს მომენტები, ანეკდოტები და აი გამონათქვამები. იქ ბატონი ნოდარანდღულაძე იყო გენიალური პედაგოგი პიროვნება და აი სულ რაღაც ნოდარის გარშემოც იყო ხოლმე ეს რაღაც ანეკდოტები, იუმორები, ნუ რაღაც თუ გიდათ მოუყვებით ერთიას. კი, რა თქმა უნდა, უცილებლად. რა თქმა უნდა, კარგი. აი რა მახსენდება. ესე რა ქვია, მისაღები გამოცდებია და გამოვიდა ვიღაცა რაღაც ისეთი ბიჭი სოფლიდან, სადღაც მთიდან ჩამოსული და რაღაცა იმღერა. ხო და გაიყო ახლა ეს ვსაკაპაში წენა, კომისია, როგორც ეს პროფესორები, ქალები, ეს ბატონი ნოდარიც ისიც ესეც და იმღერა ამ ბიჭმა რაღაც მოკრძალებით ესე ექი ჩავებოდა შარვალს და ნუ ახლა კომისია ერთმანეთს ეუბნება. ნუ ნოდარი მთქვა, ნუ по-моему он баритон, а краска такая, ну ისეთ შეფერილობა აქვს. მე მგონი баритონია უფრო რაღაცა ხმა იქით მიდის და იქ ვიღაცა პროფესორი ქალი შეეკამათა. არა ნოდარი
ალექსანდარ დავიდოვიჩ, ნამდვილი ტენორალური ტემბრი აქვს, მერე განვითარდება და უფრო დაიხვეწება. მე მასში ტენორს ხედავ, არა იცი მე უფრო ბარიტონს ხედავ სამომავლოდ. აქედან ეს მხარე, არა იცი მე ტენორს ხედავ, არა მე ბარიტონს და ეს ბიჭი დგას. იმაში რა, რაც გინახავს, ვეღარ ნახავს იმას რო ისწორებს. ეს ისწორებს და უცხოება. ბატონო დოდო, როგორც მიმიღეთ და მიხმარეთ რაღაც. როგორც მიმიღეთ და მიხმარეთ რაღაც. კიდე მეორე მახსენდება. ეგეთივე სტუდენტი ყავდა ბატონო დარს. აი სადღაც ჩამოსული ბიჭი რაღაც ხმარო აღმოაჩდა და ნუ ჯერ აზე რო არ არის და ამეცადინებს რაღაცები და რაღაც ამდენიმე თვის მერე ამ ბიჭმა ჩამოიყვანა იმ სადღაც სოფლის ბოლოდან სადღაცა დედიკო რაღაც იმითი მოსაცმელი კასინგა ნუ თავშალი იმი ჩამოვიდა დედა და დედამისი და ზის და აბა ბატონო ნოდარი როგორ მღერის ჩემი ბიჭი და ხა ნოდარი მასეც საუბარი იცოდა. კარგი ბიჭია თემურიკა, კარგი. ნუ რაღაც მიღწევები გვაქვს უკვე, მაგრამ პრობლემა ცოტა რაში გვაქვს. ეხლა წინას არ გეტყვით. ტენორებს, სოპრანოებს აქვთ ესეთი მი ბემოლ, მი ფა. ცოტა ღიათ მღერი ვარ და მე ფაძიეზიდან იწყება უკვე ბგერის ცოტა გადახურვა. ანუ ესე კი არ მიდიხარ. აა ესე არა. აა ანუ ცოტა ხურავ ბგერას. ხო და ეგი გულისხმა ნოდარი აიცი რა აი ცოტა ფაძიეზის მოხურვა უჭირ ჯერჯერობით რაღაც. ეს კალი მე ხთან ხურებს. ოცე მიუბრუნდა შილს და ეუნება. ისე დასე მიწებელო რო შემოეთრევი პატიესდის მოხურვა არ უნდა პატიესდის მოხურვა პატიესდის რაც გაიგო რაც ხოდა ნუ იგი ძალიან ხუმარა ხალხი ვარ ეს გულიანა მართლა კარგახანი არ მიცინია გადაცემაში უღოდ მართლა და ძალიან ბევრი იუმორისე კარგად და სასაცილოდ ყვებით ისტორიებს მინდა გითხრათ. ოღონდ მართლა. ეგრე მეც ბუასის ამაკ ავტორის სახელი, მაგრამ ხედავთ როგორი იუმორი. არა, ძალიან კარგია, ძალიან. მართლა უდავოთ აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ მინდა ეხა ჩვენს მაყურებელს შევახსენო რომ ოპერის მომღერლები იმაზე ბევრად მიწიერები არიან, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. აი თუნდაც ახლა ქალბატონი თამარი სიტი პარკის წინააღმდეგ აქციაზე იყო გამოსული. ხო იყო ესეთი რაღაც ქალბატონო. კი და თქოს ერთი კვირის მერე გაუქმდა ეგ სიტი პარკი, ეგ ამბავი რო იყო და აი ართამავი წდება. თან აი არ ვიცი რაღაც გავმღერდი და აქციაზე წასვლის წინ რატო გავმღერდი დღემდე ვერ ხვდები. იქ რა არის სიმღერას ვაპირებდი თუ რაღაცა მანქანებისთვის უნდა მიმეძღნა თუ რაღაც არ ვიცი, მაგრამ ა რაღაცნაირად გამღერდი და მე წავდი. ალბათ უფრო ხმამაღლა და ჟღერადათ რომ მელაპარაკა და არ დამავიწყდება ცოტა წვიმიანი ამინდი იყო და ეგ ჩემთანა ესე ვთქვათ მზრახველებთან ერთად რომ რაღაცა ისეთი პლაკატები გაშალეს რომ ცოტა მომერიდა კიდე ციტი პარკი კლავს. ფიქრე რომ არა ეს მეგონი მეტისმეტი. ციტი პარკი გვახჩობს. არც ისოდი რეები დაუწერიათ და მოკლედ და ის რომ ვიდექი ფიქრობ ახლა რომ აი მე ხარ რომ ევრონიუსმა გადავიდეს ეს სოფიოში გამიტეს. მე უბრალოდ რა გამიკვირდა იცით ქალბატონო თამარ, ეს იყო პირველი აქცია სადაც ჯოს მაგივრად იძახდნენ ბის იმიტომ რომ თქვენი იყავით და მე მოეწონა აქციის მონაწილეობს რომ ეგრე იძახდნენ. ალბათ და ნუ მე რა ვიცი კი მომეწონა ეგ ეშხში შევედი მეორე დღესაც მინდოდა მაგრამ საბედნიეროდ უკვე რაღაცა გადააყენეს. კი მოგვარდა. ქალბატონო თამარ, 1999 წელს ავსტრიაში საერთაშორისო ფესტივალში გამოიმარჯვეთ, ხო? არა, ფესტივალი სხვა რაღაცა. არა? მოცარტის ვოკალისტთა საერთაშორისო კონკურსში ავიღე პირველი ადგილი და სხვა შორის არამხოლოდ მინდა სიამაყით ვთქვა, პირველი ქართველი ვარ, პირველი ექს საბჭოთა მომღერალი. არავის ეს ტიტული არ მიუღია.
მანამდე ჯუზეპე ვერდის კონკურსზე გავიმარჯვე. ბრავო, ბრავო, რა თქმა უნდა. ფესტივალის ფარავა. ეს ვიხრით, კი ბატონო. მიღებულია. მე მაინტერესებს უბრალოდ რა უფრო გაგიხარდათ მაშინ, გამარჯვება თუ შენგენის ვიზა? ფათაშურის პირველად წავედი მაშინ იტალიაში და ყველაზე მეტად იტალიური ჯელატოს დაგემოვნება უფრო მინდოდა ვიდრე ვერდის კონკურსზე გამარჯვება მე თუ მკითხავ და იმდენად გავთანხმდი რომ კონკურსის დღეებში რომ ვიმღერებდი გამოვიდოდი და ნაპენს ჭამდი და რომ მეუბნებოდნენ რომ ხალხ სამღერი გაგდა ესა ესა სუვეუნევდი ყველაფერი წაში წერია თუ მიწერია გავიმარჯვებ ამ ნაყინების გვერდზეც და მართლაც გავიმარჯვე და მე ვთვლი რომ აქედან იწყება მთელი პრობლემა და არა კი ბატონო თქვენ ხართ სოპრანო ხო, ქალბატონთან. სამწუხაროდ მინდა აღნიშნო, რომ ვიკიპედიაში წერია, არ ვიცი ვინ შექმნა ეს ვიკიპედია, ქართველი მეცო-სოპრანოა და აი არ ვიცი როგორ გადავაკეთო, იქნებ ვინმე მირჩიოს. ხო, და აი პოლიტიკაში წყო, სოთაშორის სოპრანოები. მართლა? კი, ისე გაკივიან ხოლმე, თქვენც გაცოდინებათ, მაგრამ უბრალოდ არ გეტყვით, ხო, ეხა ვიზე ვინ შეიძლება იყოს სოპრანო. კი, ვიცი, მარა ცოტა ობერტონები და ფაძიეზის მოხურვა აკლია. ფაძიეზის მოხურვა როგორ ქალბატონმა თქო. ქალბატონო თამარ, მინდა ახლა თქვენი ბავშვობაც გავიხსენოთ. ო, ძალიან. პირველად ალბათ მეზობლებმა შეამჩნიეს თქვენი ნიჭი, ხო? კი, კი. და ესე დავდიოდი ეზო ეზო ნახალ უკაშიბებია ჩემი სადაც ცხოვრობდა და რა ვიცი, მღეროდი აი ესე გავკიოდი ხოლმე იტალიურ ეზოებში და ზემოდან მიყრიდნენ ხოლმე დათუნია კამფეტებს და ეს ჩემი პირველი ბიზნესი იყო. ხო. შეპესე. ხო და სულ მღეროდი თან სანტალუჩია, ოსოლემიო და ნუ რაღაც 3-4 სიმღერა ხა ისეთი დონე ვიყავი, რომ სამი სიმღერაც საკმარისი იყო. იმ სამ სიმღერაში ყველაფერი ჩანდა, ხო და მოკლედ აი ესე მიმასპინძლებოდნენ და ერთ-ერთი სიმღერის დროს ახლა დაეჩემს მიუვიდა ხმარო თქვენი შვილი ესე დილითო დავიკარგებოდი ხოლმე საღამოდ შემოვდიოდი და ეჩემს ეგონა რომ სადღაც თამაშობ. მიუვიდა ენა რომ ესე ეზოებში დადისო და მღერისო და რაღაც და ტიტუ ჩემი სიკვდილიო და ერთ-ერთი აი მღერი ვარ იქ რომ აბადამაცადე რო ანუ პაგაძი ესე აი იქ რო კურდღელი მღერისო სოლემიოზე ესე აშო და უცებრო წამავლო ხურში ხელი უკნიდან დედა ჩემა და ოსოლეს ჩვენო და ამოეთრიე და მერე დადგადე და ჩემი და მეზობლებს ეუბნება იქ თელეზოში ნამუსი არა გაქვს პატარა ბავშვს აღრიან ფეხი არ იქნება. ბავშვობა საკმაოდ ხიარული იყო და ესე ძალიან და მაშინ ალბათ კაცრი ქალი იყო. თქვენი დებიუტი ბათუმში შედგა, ხო? იყო სწორი არის. პირველად იქ დავიბადე როგორც მომღერალი, აი ფიზიკურად თბილისში. ხო, მაგრამ როგორც მომღერალი პირველი დებიუტი იყო ბათუმში შედგა. და ნუ აი ალეკო ყავდა ხომ ერიკი ხემძღვანელი და ნუ აი რაღაც ახ ალეკოს არეწინება ყარაბას ბარაბასივით მალვინა და ის აი რაღაც ესე ყავდით და მოკლედ არ დამავიწყდება ისიც დიდი ოხუნჯი იყო და ოტელოს რეპეტიცია გვაქვს და მე ვარ ესე 19 წლის გოგო თუ 20 რაღაც ისი ძალიან მორიტებული და ეგეთი სცენა გამოდის დესდემონა ხო და ნუ რაღაც მეორე მოქმედება და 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 რაღაც და ესე ზის ოტელო ფიქრებში ხო და გიზო ჟორდანია ცხონებული რეჟისორი და ხო და მე უნდა გამოვიდე და თუ ნომკეჟი ლა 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 და ჩაუშდე კალთაში. ხო და ეხა მე ბიჭისთვის არც მეკოცნა არც აფე და ეხა უცებ მოდი და ჩაუჯექი კალთაში. პირველად მოვიდი გვერდზე და უჯექი. გიზო მეუნე არა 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 ეგრე არა ჟორდანია. აი უმენა დააუჟა ცოტა ეროტიკა მინდა. და ნუ რა გქნა მე მეორე ჯერ გამოვიდი აქ წინ ჩამოუჯექი. არა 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 ნუ კიდე გიზოს გიზოს უნდა რომ რაღაცა ამ სცენაზე და მივედი და ჩუმად ვეუნები. ბატონო გიზო, ახლა გამორიცხულია მე ალეკოს ვერ ჩაუშდები იქ რაღაც და ამ დროს იქიდან გაიგო ალეკომ და აი გოგო რა თქვი შენ? ახლა შენის თანაკალები მაინც და შენის თანაკალები მაინც და კონსერვატორიის რიცხვი ვიყავი.
ივასაც ასწავლი იუმორი, თუნდაც ეს იყო 5 წელი მუშაობის, აი მართლა იუმორი და ინტრიგები და ყველაფერი. არა, ისტორიები ხო კარგია, მაგრამ ამას მართლა მოყოლის ნიჭი სწირდება და თან როიწებთ მოყოლას, თან თქვენს გეცინება და ეს საერთოდ იყოლიებს ადამიანს და ქალბატონო თამარ, მე არ ვიცი, სულ სხვანაირად წარმომედგინა რეალურად რომ გითხრათ, აი რაღაცა ხო ეს თქვენი სტუმრობა რომ მართლა მეც იმ სტერეოტიპებში დასკვნა დიაგნოზი. კი, მეც იმ სტერეოტიპებში მომღერლები იუმორის ქონა. იმ სტერეოტიპის ზეგავლენის ქვეშ მოხვდი, მაგრამ ვაღიარებ რომ შევცდი, შევცდი თან როგორ შევცდი, იმიტომ რომ ძალიან ძალიან სახალისო იყო, ძალიან ბევრი მიცინე მეპირადა და დარწმუნებული ვარ მაყურებელმაც. უმესი მადლობა მოგზანებისთვის. ძალიან გაგვახარეთ. ძალიან. და მაგრამ ვერ გავუშვებ ამ შესაძლებლობას ხელიდან, რომ არ გთხოვოთ ერთი სიმღერა ჩვენს გადაცემაში, რომ შეგვისრულოთ თუ არ იქნებით წინააღმდეგი, რა თქმა უნდა. მე რომ ვხედავ 60-კაციან ორკესტრს. 60-კაციანი არა, მაგრამ გელაუდრის ერთი ხუთს. იქ დისტანცია. ხო, იქ დანარჩენები გარეთ. გარეთ არა, იქიდან შემოგვეშველებიან, მოკლედ. აი მე რა ვქნა, მოკლედ გია ჯაჯანიძემ ფანოღურის სიმღერები. კი. ესე ვთქვათ, დამახელოვნა. ახლა კიდე რაღაცა ცოტა სამხიარულო ისეთი ჩვენ ამუძრაობის დროს პროფილი უნდა შევიცვალო დროები 2021 წლამდე სადმე რესტორანში ხორდავით სანამ გაიხნება თეატრები რა ყველაფერი იმაზე ადრე მოხდება ვიდრე ველით და მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება გელა მაშინ მიიღეს სტუმარი და დავიწყებ